ღვთის სიყვარულით დაიცავით თავი. ახლა თავინა დაიცოთ ცოდვისაგან, ბოროტებისაგან, რითი? წესების აღსრულებით, გარეგანი რელიგიურობით? არა, ღვთის სიყვარულით. კიდევ ერთხელ ხაზგასმარო, ღვთი რომ მოვიდა, რა მაჩვენა? სიყვარული მაჩვენა. Да მე თუ დავინახე, რომ ეს სიყვარული უბრალოდ ზოგადი კი არ არის კაცობრიობისადმი, არამედ მე უყვარ ვარ. აი თეოდორე ჩემნერი ნაგავი უყვარს მას. ეს არის ჩემი მისდამი სიყვარულის დასაწყისი. მე თუ განვიცდი მას, რომ მე მას ისე უყვარ ვარ, რომ ჩემთვის მოკვდა, ეს სიყვარული დამიცავს მე, რომ იმიტომ რომ შეუძლებელია, რომ მე მას სიყვარულით არ უპასუხო. აბა მაშინ წმენასად ღა არის. ამიტომ ჩვენ თავს ბოროტებისაგან, ცოდვისაგან, უღმერთობისაგან და ასე შემდეგ ვიცავთ ღმერთის სიყვარულით, რომელიც ჩვენს მიმართ აგდა, ჩვენ შესაბამისად პასუხს ვაძლევთ. და ელოდეთ ჩვენი უფლის იესო ქრისტეს წყალობას საუკუნო სიცოცხლისათვის. და აი ყველაფერი შეიძლება ქონდეს ადამიანს, მაგრამ ეგ საკმარისი არ არის. ადამიანი იყოს მოლოდინის მდგომარეობაში და მოლოდინის მდგომარეობა რო ელოდება უფლის წყალობას მარადიული სიცოცხლისთვის, ეს ნიშნავს გარდაცვალებას და უპირატესად კიდე უფლის მერე დაბრუნებას. აი ადამიანი სულ მოლოდინის მდგომარეობაშია და ადამიანი აი შეიძლება კაი გაგებით შეპყრობილია ამლოდინით, შეპყრობილი. Арасодес аравицდება, რომ უფასონა შეხვდეს. Да მის ცხოვრებას ეს აღავსებს საოცარი სიკეთით, სიყვარულით, ბედნიერებით. მე მესმის, ახლა მე მარსიდან ხო არა ვარ, თქვენნაირი ვარ, აკაური ვარ. მე მესმის, რა სიმაღლეზე ავდივართ და რა სიმაღლეზე ვლაპარაკობთ. სად ჩვენ და სად რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ სხვანაირი ქრისტიანობა არ არსებობს. ქრისტიანობა მხოლოდ ეს არის, ჩვენი ცხოვრება ღმერთში. ღმერთის ცხოვრება ჩვენში და ჩვენი დამკვიდრება ჩვენ სამშობლოში, მამაზე და სულიწმინდაში. ეს არის მხოლოდ ქრისტიანობა, ჩვენი განღმრთობა არის ქრისტიანობა. არა განღმრთობითი ქრისტიანობა არ არსებობს. ქრისტიანობა არის იქ, სადაც არის განღმრთობა ადამიანის. ამიტომ ჩვენ როგორც არ უნდა გვეხამშებოდეს, ნუ ახლა ჩვენ საჩაგვილია რაზე ვლაპარაკობთ. ხო, რაზე ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ სხვა ქრისტიანობა არ არსებობს. ყველაფერი დანარჩენი არის ტყუილი. და ახლა სულელები ხო არა ვართ აქ, საათობით ვიდგეთ და ტყუილში ვიყავთ. ამიტომ ჩვენ გვაქვს ეს კადნიერება, ღმერთს მამა უწოდოთ და რადგან ეს კადნიერება მოგვეც ჩვენ მოგვეცა ხელმწიფება, როგორც იოანე მოციქული ამბობს, ღმერთის შვილებად ვიწოდებოდეთ და ჩვენ თუ ამას ვიღებთ, ახლა კეთილი ვინებოთ და შესაბამისად ვიცხოვროთ. ჩვენი ცდელობა უსუსური იქნება, რა თქმა უნდა. ჩვენი მცდელობა თავისთავად ჩვენთვის გადამჩენელი არ იქნება, თავისთავად ცხადია, მაგრამ ჩვენი დაჟინებული, თავგანწირული მცდელობა დაგვანახებს ჩვენს უსუსურობას და დაგვამდაბლებს და როგორც კი ჩვენი სიმდაბლისკენ სწრაფვა იწყება, იმ წამსვე მოდის ღმერთი და როგორც უძღების შვილი ჩაიკრა გულში, ასე გვიკრავს. აი ეს უცნაური გზა არის ჩვენ თითოეული ჩვენგანის მიერ გასავლელი. აი ასე ამ განწყობით უნდა შევიდეთ. დიდმარხვის პერიოდში და თუ სწორად გამოვიყენებთ იმ პერიოდს, ფიქრობთ აღდგომას მანამდეც, მაგრამ აღდგომას განსაცვიფრებელ სიხარულს მოგვანიჭებს უფალი, იმ სიხარულს, რომლისათვისაც ჩვენ ცხოვრობთ. ჩვენ ამბობთ, ეხლაც ვიტყვით თქვენ, რომ ეზიარებით აღდგომა ქრისტესი ვიხილეთ. ჩვენ უნდა ვიყოთ მხილველნი ქრისტეს აღდგომისა ჩვენში. აი ეს უნდა რეალიზდეს.